მომწე სოციალური დახმარება. ქმარი და მეუბა და ახლა ისევ ისე მომიხსნეს. დიდი ხანი არაც მომიხსნეს სოციალურად. ნოემბერში მომიხსნეს შვილო უკვე. რა იყო ამისი მიზეზი? აზუზი არავა, მიზეზი რა იყო? მე გამოიწვია კიდე კომისია, რუსავშიც ვიყავი, თბილისშიც ვიყავი და არ უნდა მოიხსნათო, რატომ მომიხსნესო? ვეღარ თვალებიდან ხედავ, ვეღარ წურებიდან მესმის ვერაფერი და დახმარება მამდიოდა, ისაც მომიხსნეს. რატომ მომიხსნეს? გამდიდი და გამდიდი. რა იყო ამისი მიზეზი, რომ თქვენ დახმარება მოგიხსნეს? ვერავის რა მიხდის. მოვიდა რუსთავიდან, მოვიდა ერთი მომა დაღლი ახალგაზრდა ბიჭი იყო, დაიარა ყველაფერი რამე და ერთი მეორე დიდი ქონა მომა. ჯოში დახმარება აღარ მომივიდა. მამიხსნეს რომ ძალად შექმნილი ოჯახი გააქო. ობოლი შვილები მყავ, შვილი შვილები მყავ. мама კუდარი ხავთ, დედა გაუთხოვდათ წავიდა. სამი შვილი შვილი მყავ. ნუ მაგაზე მამიხსნეს 9 თვია დახმარება რომ ძალა ჩეკნილი ოჯახი გააქო. შენები არ არიანო და ძალად გიწერიაო. ა მანქანის გამო მოგიხსნეს თქვენ დახმარება? დიახ. აი მანქანის გამო. მოდი და ერთი შეიხედეთ შიგნით. აკადემიაში. თუ ადამიანი ჩაჭდება ის ბავშვისა. წინი დანა. აი ეს ერთი დავიწე. ესაც საუბედუროთ, ვერ დავამთავრეთ რომაიც. ნაოფირო მოვიდეთ. რა მოხდა, არ ვიცი, რატო აქ მოხსნე ხას? აპირებთ რომ ეს ყველფერი გარკვიოთ. კი, ველოდებით კომისიას. და ისაა როდოს ადამიანი ხარით, რა როდის მოხდა? რა არის? როდის მოვლენ იმას? ჩვენ არავინ არ გვეთქვის. საიდან უნდა მოვიდნე? ალბათ რუსთავიდანს. ცენტრალური. ისინი იყვნენ მოუხსნა და რატო მოხსნა, არ ვიცი. მართლა მეც გაჭირებულია სიმართლეს გეტყვი, არ დაგიმალავ. ბევრი ოჯახი რომ ეს რატო მოხსნა, არ ვიცი. მაგრამ გადაცემულები არა, ხომ უნდა ველოდებით კომისიას ჩამოვლენ და ალბათ აღვიგე პრესიმა. გადამოწმება ხდება ხოლმე. ჩვეულებრივად ხდება ეს, იმიტომ რომ გაიფიქრო სოთქილად თათების გადინება არ მოხდეს არა ის სახელმწიფო ხო სწორი. თქვილად არ აიღოს ზედმეტ ვისაც არ ეკუთვნის და ვისაც ეკუთვნის ნამდვილად იმან აიღოს ეს დახმარება. მოსახლეობა მაჩვენა რომ აი ამდენი გულაღა მოსახლეობა მის არ გაჩვენათ რომ აი ეს არის ჩამონათვალი ვინ იღებს დახმარებას. დავაკროლე ხოლმე. ამდენი ქულა მაქვს? მე მქონდა ორი თვის განმავლობაში დახმარება, შემდეგ მოდია. შემდეგ ანუ ეხლა მე გადაღებული მაქვს ეს ყველაფერი. ამ მონაწერე უნდა ეჩვენებინათ მაშინ. პრობლემა არ არსებობს, აი აქ და გამომდინარე, რატო ხდება, იცი? ეს პროგრამა ისე არის, რომ აქ პრობლემა საერთოდ ეხლა ის შეცდომით ქულამ დაიწყო რამე ხო ზარკარი რაღაცა, ხო თვითონ თუ არ იტყუება მოქალაქე, თუ არ მოგატყო, თუ არ დაგიმარა რაღაც, შემოსავალ შეიძლება დაგიმარდეს. ამ შემთხვევაში ვერ დააფიქსირებ, ხო? თუ არ დაგიმალა, იწერება დეკლარაცია ირსება და მაგ ყველაფერზე სხვათა შორის აწეს მერე ხელს.